ორთვეზე მეტია აქტივისტები, ვიცავთ ვაკის პარკს, გარჩული გვაკვარვები, ვცხოვრობთ. Და თუ რამე დაგჭირდება და გაგვიჭირდება, მიუმართავთ რა თქმა უნდა ევროპას, ევროპულ კანონმდებლებს, ევროპელ ქალაქგეგმარებლებს. Ჩვენ არ აგვაქვს ევროპული განათლება, ჩვენ არ აგვაქვს ევროპული პასუხისგებლობა. Ჩვენთან კარავში ცხოვრობენ თითქმის ევროპელი, ყველა წარმომადგენელი არიან ბელგიელები, გერმანელები, ფრანგები. Და ჩვენ მათგან სწავლობთ, როგორ თითოეული ადამიანი პასუხისგებელი ვარ ჩვენ ქალაქზე, ჩვენ ბუნებაზე, ჩვენ პარკებზე. Და მე ვთვლი, რომ ერთადერთი არის, რომ უნდა გაიხსნას საზღვრები და უნდა მოგვეცეს ჩვენ საშუალება, რომ ევროპიდან ავიღოთ განათლება, ევროპიდან ავიღოთ, გავიზიაროთ თითოეული ადამიანის პასუხისგებლობა თითო ბუჩქზე, თითო ხეზე. ევროპაში რომ გახვიდეთ და ცადოთ ერთი ტოტის მოტეხვა, მოქალაქეები არ გაგიშვებენ, კანონამდე არ მივა საქმე. ჩვენთან არის არჯერა, რომ თვითონ არის პასუხისგებელი თავის ქვეყანაზე, თავის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე, რაც არ უნდა აპოლიტიკური იყოს. ჩვენ ეკოლოგები, ბუნებისდამცველები ვირჩევთ ევროპას.